საქართველოს საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიმართვა გავრცელდა. Სამწუხაროდ, უკრაინაში რუსეთის მიერ წარმოებული საომარი მოქმედებები გრძელდება, რასაც ათასობით ადამიანის სიცოცხლე ეწირება. Მინდა მოვუწოდო ჩვენს მრევლს, როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში მყოფთ, მშვიდობისათვის, ერთობლივი ლოცვისთვის. Ხვალ ხუთშაბათს, თბილისის დროით 12 საათზე, სადაც არ უნდა იმყოფებოდეთ, ტაძარში, სამსახურში, სახლში თუ ქუჩაში, შევეცადოთ, ყველამ ერთად შევავედროთ უფალს უკრაინა და მთელი მსოფლიო და ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს შევთხოვოთ დახმარება, დიდი ძალის მქონე ამ ლოცვით. მოწყალების საკარი განგვიღე კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენგესავთ, არა დავეცნეთ. Არამედ განვერნეთ წინა აღმდგომთა მტერთაგან. Რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. Ამინ. ვთქვათ სამჯერ. Ღმერთო გადაარჩინე უკრაინა, გადაარჩინე საქართველო და მსოფლიო. Კვირას 20 მარტს კი სასულიერო პირებს ეძლევათ კურთხევა, წირვის შემდეგ გადაიხადონ საведრებელი პარაკლისი უკრაინაში მშვიდობისათვის და პანაშვიდი ამ ომში გარდაცვლილთათვის. Ღმერთმა შეისმინოს ჩვენი ლოცვა და შეგვიწყალოს. Ამინ. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 16 მარტი 2022 წელი. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი წელს აკადემიკოს მარიამ ლორთქიფანიძის სახელობის ქართველოლოგიურ სამეცნიერო კითხვანს უმასპინძლებს. Აღნიშნული ინიციატივა ისტორიკოსის 100 წლის იუბილეს მიეძღვნება. Იდეის ავტორთა განმარტებით მომხსენებლები თეზისების წარმოდგენის შედეგად შეირჩევიან. Განაცხადების მიღება კი უკვე დაწყებულია. Მსურველებს მოხსენების თეზისების გაგზავნა ელექტრონულ მისამართზე 15 აპრილამდე შეუძლიათ. Შერჩეულმა კანდიდატებმა კი საბოლოო ნაშრომები 23 აპრილის ჩათვლით უნდა გაგზავნონ. Კონფერენციაში მონაწილეობის მსურველებს შესაძლებლობა ექნებათ სამეცნიერო ნაშრომი ქართველოლოგიის ნებისმიერ დარგში წარადგინონ. Ღონისძიების ორგანიზატორია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა. Აღსანიშნავია, რომ ქართველოლოგიური სამეცნიერო კითხვანი 29 აპრილს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში მარიამ ლორთქიფანიძის სახელობის აუდიტორიაში შედგება. უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა გამორჩეულად მადლობელია ქალბატონი მარიკა ლორთქიფანიძის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ჩვენი ბიბლიოთეკა განებიურებული გახლავთ წიგნადი კოლექციების ჩუქების ისტორიით, ქალბატონმა მარიკამ თავის სიცოცხლეშივე გადაწყვიტა, რომ საკუთარი ბიბლიოთეკა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისათვის გადაეცა საჩუქრად. Როგორც წესი ხდება ხოლმე, როდესაც საზოგადო მოღვაწე მეცნიერი გარდაიცვლება, აი გარდაცვალების მერე მისი მემკვიდრეები ჩუქნიან უნივერსიტეტს. ეს გახლავთ საკმაოდ მდიდარი ბიბლიოთეკა, როგორც მოცულობის, ასევე შინაარსის თვალსაზრისით. 4000-ზე მეტი საბიბლიოთეკო ერთეულია ამ ბიბლიოთეკაში. ის დამუშავებულია, განთავსებულია იშვიათ გამოცემათა ფონდში, ხელმისაწვდომი არასაკვირველია სტუდენტებისათვის, კვლევრებისთვის, ზოგადად კითხველისთვის. ჩვენმა ბიბლიოთეკამ გამოსცა მარიამ ლორთქიფანიძის კოლექციის აღწერილობა, ეს გახლავთ ესეთი გამოცემა, სადაც აღწერილი არის თითოეული საბიბლიოთეკო ერთეული, რომელიც მარიკა ლორთქიფანიძის კოლექციაში შედის. აი ამ გამორჩეული მადლიერების ნიშნად ცნობილ მეცნიერსა და პედაგოგს ბიბლიოთეკამ აი ასეთი ფორმითაც გამოუხატა თავისი მადლიერება და რამდენიმე წლის წინ დაარსა მისი სახელობის კითხვანი, რომელიც სამეცნიერო კონფერენცია გახლავთ ქართველოლოგიაში. საკმაოდ წარმატებული და საინტერესო გახლდათ მაშინ ჩატარებული კონფერენცია, უაღრესად საინტერესო სამეცნიერო მოხსენებები წაიკითხეს ჩვენმა უნივერსიტეტის პროფესურამ და დოქტორანტებმა და აი წელს კვლავ ვიმეორებთ ეს ტრადიცია გახლავთ, ჩვენ მომავალშიც გავმართავთ, მაგრამ წელს ეს კითხვანი მარიკა ლორთქიფანიძის სახელობისა სწორედ გამორჩეულია იმით, რომ მისი დაბადების 100 წლის თავს ეძღვნება. გამოცხადებული გახლავთ უკვე ამის თაობაზე და ჩვენ 29 აპრილს ვგეგმავთ ამ სამეცნიერო კონფერენციის გამართვას. მასში მონაწილეობის მიღება შეუძლია როგორც უნივერსიტეტის
აკადემიურ პერსონალს, ასევე ინსტიტუტების თანამშრომლებს, დოქტორანტებს და შემოფარგული არის ოღონდ ისეთი ზოგადია თემატიკა, ქართველოლოგიას უნდა ეძღვნებოდეს წარმოდგენილი სამეცნიერო ნაშრომები. იდეის ავტორთა განმარტებით აღნიშნული ინიციატივა ქართველოლოგიური კვლევების განვითარებასა და ამის შედეგად მიღებული სამეცნიერო სიახლეების პოპულარიზაციას ითვალისწინებს. ორი წლის გაზაფხულის სემესტრში გაცვლითი პროგრამების ფარგლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მსოფლიოს 10 ქვეყნიდან 73 უცხოელი სტუდენტი ისწავლის. პროექტის მონაწილეებს უმაღლესი სასწავლებლის რექტორი და დიპლომატიური კორპუსის წევრები შეხვდნენ. აღნიშნულ ღონისძიებაში უკრაინელი სტუდენტებიც მონაწილეობდნენ. შეხვედრა უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერად უკრაინის სახელმწიფო ჰიმნით დაიწყო. როგორც ცნობილია, საერთაშორისო სტუდენტთა რაოდენობა, რომლებიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობენ, ყოველწლიურად იზრდება. წელს მიუხედავად იმისა, რომ COVID-ის სიტუაცია და ჩვენ ვართ ოფლაინ, ასე ვთქვი, ონლაინში ვაგრძელებთ სწავლებას ბევრი მიმართულებით, თუმცა არის რაღაც მიმართულებები, რომლებიც უკვე ჩვეულებრივ რეჟიმში განაგრძობენ სწავლას. მიუხედავად ამისა, 60 სტუდენტი ჩამოვიდა წელს. დღეს არის მიღება სტუდენტების, გასნობა საუნივერსიტეტო პოლიტიკის, ესწრებიან საელჩოს წარმომადგენლები. ჩვენ ყავს 6 სტუდენტი უკრაინიდან, რომელიც მივიღეთ წელს და კიდე გაიზრდება ეს რაოდენობა სამწუხაროდ. და თბილისის უნივერსიტეტმა გამოაცხადა და კიდევ ერთხელ უცხადებს სოლიდარობას უკრაინულ ხალხს, ჩვენს კოლეგებს, პროფესორებს, სტუდენტებს და მზათაურებს დავეხმაროთ ამაზე ციყვის საუბარი მათ შორის. სპეციალისტები ხშირად საუბრობენ, რომ თითოეულმა ადამიანმა აუცილებლად უნდა იცოდეს პირველადი დახმარების გაწევა თუ მიწისძვრისა და ხანძრის დროს თავის დაცვის მეთოდები. ამ ჩამონათვალს ემატება რადიაცია. თუ ადამიანი რადიაციულად დაბინძურებულ ზონაში აღმოჩნდა, შესაბამისად უნდა მოიქცეს. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სპეციალისტები საჭირო რეკომენდაციებს გასცემენ. თუ კი რადიაციული დაბინძურების შესახებ ინფორმაციას მიიღებთ, უნდა მოერიდოთ ღია სივრცეებს და თუ ქუჩაში ხართ, დახურულ შენობაში შეხვედრით. ავტომობილის გადაადგილების შემთხვევაში ადამიანმა უნდა დახუროს ფანჯრები და გათიშოს კონდიცირების სისტემა, რათა სალონში ჰაერის გარედან მიწოდება შეიძლებას. ამავდროულად დიდხანს არ უნდა დარჩეს ავტომობილში, რადგან იქ ადვილად აღწევს რადიაციული დაბინძურება. მან დროულად უნდა მიაღწიოს სახლამდე ან უახლოეს შენობამდე. რადიაციის შემთხვევაში საუკეთესო დაცული ადგილი არის სარდაფი ან შესაბამისი თავშესაფარი. ამ დროს აუცილებელია ფანჯრებისა და კარების მჭიდროდ დახურვა და დალუქვა. ასეთ სიტუაციაში ადამიანი უნდა მოშორდეს კედლებს, ფანჯრებსა და კარებს, ეცადოს შენობის შუაში დარჩეს. საკვები კი მჭიდროდ დახურულ კონტეინერებში ან მაცივარში შეინახოს. რადიაციულად დაბინძურებულ ზონაში მყოფი პირები უნდა მოერიდონ ონკანიდან ან თავდაუხურავი ავზებიდან წყლის დალევას. ასეთ დროს მნიშვნელოვანია დროული და საჭირო ინფორმაციის მიღებაც. ამიტომაც ადამიანმა მუდმივად უნდა ადევნოს თვალი საინფორმაციო საშუალებებს. აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ რადიაციული დაბინძურების ზონაში მოხვედრილი ადამიანები თვითმკურნალობის მეთოდსაც ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მიუდგნენ.